საქმე გვაქვს ფაბრიკაციასთან, რომელიც უკანაც სრულად ცხადია, რომ განან ის ძალები, რომელთაც უნდათ, რომ ჩვენი საზოგადოება, ჩვენი ქვეყანა ჩამოაშორონ დასავლურ კურსს და დასავლეთს მთლიანად. ჩვენ არ გვაქვს ხადი ილუზია, რომ თავად ტალიბანი ამ ტიპის ვიდეოს ვერ გააკეთებდა, ვერ დაამზადებდა, თუმცა გვაქვს ბევრი საფუძველი, ვიეჭვოთ და ვივარაუდოთ, რომ ეს ნამდვილად არის ფაბრიკაცია და ამ კლიპის წარმავლობა ნამდვილად არ არის ტალიბანი. საბოლოო ჯამში ცხადია, ეს არის ძალიან ესეთი სამწუხარო, ერთის მხრივ, მეორის მხრივ სასაცილო რეალობა, როდესაც ამ რაღაც მედია სპექტაკლებს გვიდგავენ, არავის ხადი ამის არ ეშინია, მაგრამ აგნიშნულოვანია თვითონ საზოგადოება დაფიქდეს, თუ სინამდვილეში რასთან გვაქვს საქმე. ჩვენ ვიმყოფებით იმ სამწუხარო რეალობაში, როდესაც არსებობენ ძალები, რომლებიც ცდილობენ, რომ ამოძირკონ ცივილიზაციის ყველა ნათელი წერტილი რეგიონში და დაგვაშინონ და ჩაგვინერგონ ის აზრი, რომ ჩვენ უნდა სასწრაფოდ ჩამოვცილდეთ დასავლეთს, რომ ჩვენი გამოსავალი არის იზოლაციასა და მორჩილებაში. სინამდვილეში სწორედ იზოლაცია და მორჩილება ის გზა, რომელიც დაასრულებს საქართველოს არსებობას და ჩვენ არ უნდა გქონდეს იმის ილუზია და ცუ იმედი, რომ ვინმე დაგვიცავს იმ ქაოსისაგან, რომელიც ამ ჩამოცილა დასავლეთისგან ჩამოცილების შემდეგ შეიძლება ქვეყანაში და მთლიანად რეგიონში დადგეს. ჩვენ არ უნდა შეუშვიდეთ ამ სიგნალებს, არ უნდა შეუშვიდეთ რას თავარია ბრძოლას ჩვენი უკეთესი მომავლისათვის. ერთ სიტყვით მინდა მოუწოდო საზოგადოებას, რომ შეინარჩუნოს სიმშვიდე, ხოლო სამართალ დავცავ სტრუქტურებს მოუწოდებთ, რომ ძალიან ენერგიულად მოიძიონ ის წყარო, საიდანაც მოდის ამ კლიპის ასე თქვა წარმავლობა და იყვნენ ხიზლად, იმიტომ რომ ჩვენი ღმარწმენით ამ როგორც ამ კლიპის ასევე შესაძლო ქაოსის ინსპირატორი არის გაცილებით უფრო ახლოს, ვიდრე ეს არის ავღანეთი, ასე რომ